შენ კი შემოგევლები ჩემო სამშობლო მხარეო. ჩემო სამშობლო მხარეო. ჯაშია ჩუკი, ჯაშია ჩუკი. შემოდგომის სეზონის გასართობ გადაცემებს წარმოგიდგენთ JOCL-ი. შეიძინეთ Huawei სმარტფონი და მიიღეთ საჩუქრად მობილური დამტენი ან Bluetooth დინამიკი. სეზონის სპონსორია რიკო კრედიტი. იპოთეკური სესხები 1.5%, ლომბარდი 1.5%. რიკო კრედიტი. ო, კარგია, მომეცი ერთი საქმე. დაგექცევა ეხლა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზანი. აბა რა. სამიჯი, ოთხიჯი. ისარგებლე 10 ჯერ უფრო სწრაფი ინტერნეტით ბილაინისგან. შეიძინე 4G სმარტფონები თვეში 19 ლარიდან და მიიღე ულიმიტო ზარები ბილაინის ქსელში. ულიმიტო SMS-ი, 1 გიგაბაიტი უსწრაფესი 4G ინტერნეტი და ულიმიტო WhatsApp-ი ყოველ თვე ერთი წლის განმავლობაში. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. ორჯერ უფრო სქელი ვიდრე აქამდე. ახალი ფეირი, ნაცადია პრეტენზიული ქალბატონების მიერ. მზად ხართ? ჩვენ ორჯერ უფრო მზად ვართ. მოდით ვცადოთ. ო, უამრავი ქაფია. რა იოლად გაასუფთავა. აბა როგორია ახალი ფეირი? ბევრად უფრო სქელი წინა ფეირისთან შედარებით. ეს არის ახალი ფეირი. ორჯერ უფრო სქელი ფეირი არადა არ მთავრდება. დირსიში აქცია გრძელდება. ყველა სამოთახიანი ბინის მფლობელი დასაჩუქრდება ავტომობილით. შეიძინე ბინა მარტივი იპოთეკური სესხით. დირსი, მოლოდინზე მეტი. დაგვირეკეთ 274 04 04. აჩვენე შენი ტალანტი კრიტიკულ დღებშიც. Always Ultra იცავს გაჟონვისგან ორჯერ უკეთ და ხარჯეგონივრულად. აჩვენე შენი ტალანტი, აჩვენე შენი იწვევს წამებში, იცავს საათების განმავლობაში. დაცვა, სისუფთავე, Always-ი. ნეტკრედიტი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის სიმართლეს ამბობს. გუშინდელი ფუნთუშები დღევანდელ ფასად? ის სამჯერ უფროსია შენზე და შენ არ ხარ მისთვის ერთადერთი. თუ ვინმეს ასესხე ფული, მნიშვნელოვანია, რომ მას განუმარტო ყველაფერი. აი ეს არის თქვენი მეორე საფულე. გამოიყენეთ იგი გონივრულად. ახალ კლიენტებს შეუძლიათ აიღონ სესხი 300 ლარამდე, 30 დღით და თანაც უფასოდ, ხოლო არსებულ კლიენტებს 1000 ლარამდე. ნეტკრედიტი, შენი მეორე საფულე. ჩვენ დედიკოს იმდენი რამე ახსოვს. თავს მე კი დღესაც დაავიწყდა. ფიროსმანის ნახატი ქეიფი ვაზის ტალავერში. ეს კი თანამედროვე ინსტალაციაა, რომლის ძირითადი ელემენტი არის ჩუდო. საუზმის გარეშე რომ არ დარჩენილიყო, ჩვენ დედას ჩუდო წამოუღეთ. ჩუდო, ეს წიფე ხილის საოცრად მადი საღმძვრელი ჰაეროვანი გემოა, რომელიც გაგრძნობინებთ ახლო ადამიანების სიყვარულს მაშინაც კი, როდესაც ამას არ ელოდებით. ასე საოცრად არასოდეს მისაუზმია. ჩემი საყვარელი, ჩუდო. ბეტეკის წებო ცემენტი. ახლა უკვე 11 ლარი მთელ საქართველოში. ბეტეკი, გერმანული ტეხნოლოგია. ო, რაღაც ახალია. ხო, ეს წყვილი ჯერ არ მინახავს. მადი საღმძვრელია ორმაგად. ახალი ტუქ სენდვიჩი, ორი ხრაშუნდნარი კრეკერი და მადი საღმძვრელი შიგთავსი. ახალი ტუქ სენდვიჩი, სავსეა გემოთი. დირსიში აქცია გრძელდება. შეიძინე გარემონტებული ბინა დირსის კურსით. $1 უდრის 1.8 ლარს. ყოველთვიური შენატანი $400-დან. დირსი, მოლოდინზე მეტი. 274 04 04. საშემოდგომო აქცია თები კალინკისგან. საუკეთესო მასალა საუკეთესო ფასად. მეტალოკრამიტი მატოვი ზედაპირით 15 ლარი, ფრიალა ზედაპირით 14 ლარი. მონტერეი ლუქსი, ლიდერი ქართულ ბაზარზე. შეწუხდით თქვენ სავარცხელზე ზედმეტი თმის დანახვით. ეს აღარ განმეორდება ახალ პანტენ პროვისთან ერთად. თმისცვენისგან დამცავი კოლექცია. პანტენ პროვის ფორმულა ღრმად აღწევს თმის ძირებში და გვეხმარება 97%-მდე თმის ცვენის შემცირებაში. ჩემი თმა თავიდან ბოლომდე ძლიერი და შესამჩნევად ნასაღია. დაინახეთ და შეიგრძენით განსხვავება პანტენთან ერთად. პანტენი. არ ყოფნის ენერგია. გასინჯე ახალი იაკობს დინამიქსი. შეიგრძენი ყავის ძლიერი ენერგია. ახალი იაკობს დინამიქსი 3 ერთში. დაიმუხტე. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევა ყოველთვის შეიცავს საფრთხეს და არ იცი თუ რა გელოდება წინ. შედეგი შეიძლება სამწუხარო იყოს. არ დაარღვიო საგზაო წესები. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი. ახალი თეო კვებავი ზეთებით. ეს დაუჯერებელია. ჩემი კანი საოცრად რბილია. არომატიც რა დიდებულია. კვებავი ზეთებით მომაჯადოებელი სურნელი ხავერდოვანი კანისთვის. ახალი თეო მკვებავი ზეთებით. მე მიყვარს ის. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. საღამოს გასართობი გადაცემების წარმომდგენია მაგთიკომის საერთაშორისო ტარიფი ჩემი მსოფლიო. ეკონტაქტე მსოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 თეთრად. აი, ასე არ ჯობია? არა, მე უცხოურის წინააღმდეგი კი არ ვარ, მაგრამ იყოს ბატონო ეს გემოვნებიანი უცხოური. აი თუნდაც ასეთი. Salut.